σε γαμίδα, πάντα δεν σου το έδειξε. Πάντα. Cikli obyektividan ase kuya foto konkurs romlis gamarjobulta dajildoveba Kutaisi Siliya Chavchavadzis sakhelobis sajero bibliotekashi chatarda 70 namusheridan finalur etapze 32 foto sheircha akedan ki gamarjobuli svadasva saprizo kategoriashi 10 namushevari gakhda pirveli adgili paata nemsitsoridzem daikava ძალიან მაგარი კონკურსი არის. მე შარშან გავიგე ამ კონკურსის შესახებ და ასე როგორც უმალვე რაღაცნაირად გამიჩნდა სურვილი რომ რაიმე ფოტო გადამეღო ისეთი რომელიც იქნებოდა ასე როგორც ძალიან საინტერესო. რაღაც ადგილს ველოდი, მაგრამ პირველ ადგილს აი ნამდვილად არ ველოდი, ძალიან გამიხარდა ეს ყველაფერი და კიდევ ერთხელ წარმატებას ვუსურვებ. ფოტო კონკურს უფრო მეტი ადამიანის, უფრო მეტი ხელოვანის ჩართვას ამ ყველაფერში. გამოვავლინეთ სამი გამარჯვებული პირველი, მეორე, მესამე ადგილები. პირველ ადგილზე გავიდა პატარებს სიტორიზე, მეორეზე ესმერალდა კუპრავა და მესამეზე უკრაინელი მონაწილე ალინა მირბა. გათამაშდა სხვადასხვა ნომინაცია. ერთი ნომინაცია მინდა უცებლად გამოყო, ეს გახლავთ ამინა ხაჯიმბა, აფხაზი ჩვენი მოსკოვში მცხოვრები, რომელმაც მიიღო მონაწილეობა და ამით კიდევ ერთხელ გამოხატა ის ურთიერთობა, რომელიც ზოგადად აფხაზებს აქვთ ქართველებთან. გამარჯვებულები სიგელებითა და პრიზებით დაჯილდოვდნენ. პროექტს ყავდა ფინანსური მხარდამჭერებიც. დაჯილდოვებას კულტურის IP-ის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. გულისხმობა, რომ დღეს მართლაც ამ კონკურსის პირველობა და საპრიზო ადგილები ძალიან დამსახურებით ერგო ახალგაზრდებს. მე მინდა და უკვე აქ გამოვთქვი ჩემი იდეა, რომ აკაკი წერეთლის უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის მიმართულებასთან ერთად ამ პროექტმა უფრო შეიძინოს ფართო მასშტაბები და გახდეს საერთაშორისო და არა მხოლოდ ფოტო კონკურსი იყოს ეს, არამედ იქ იყოს ვიდეო სიუჟეტები, მოკლემეტრაჟიანი ფილმები, რაც უფრო საინტერესოს გახდეს და მასშტაბურს ამ პროექტს. ვაკეთებ ზუსტად იმ დიდ საქმეს, რასაც ჩვენი ქუთაისის, ჩვენი ქალაქის და საერთო ჯამში ჩვენი საქართველოს სიყვარული ქვია. და ვფიქრობ, რომ ასეთი ხალხის გვერდით ყოფ და ესეთი ხალხის ერთობა კიდევ უფრო მეტად ახალისებს, კიდევ უფრო მეტ საქმეს აკეთებს, რასაც ქართული საქმე ქვია და მიხარია, როდესაც დღეს არა მარტო ჩვენი ქუთაისლები არიან გამარჯვებულთა შორის, ეს არის აფხაზეთიდან არიან, თბილისიდან არიან, სხვადასხვა რაიონებიდან გამარჯვებულები. ციგნი ობიექტივიდან მე-13 საქალაქო ბიბლიოთეკის საავტორო კონკურსია, რომელიც წელს უკვე მე-5-ით ჩატარდა. კონკურსი მიზნად ისახავს ციგნის პოპულარიზაციას, ცოდნისა და ინტელექტის გაღრმავება საზოგადოებაში.